დაფი შეკითხვებზე გადავიდეთ. დიდი ხანია ვლოცულობ 16 წელი იმ პრობლემებზე და განსაცდელებზე, რაც ჩემ შვილებს აქვთ. ცხოვრობ ეკლესიურად, როგორც სიტყვიან ხოლმე, მაგრამ უფალი ჩუმად არის. ჩემს განსაცდელებს არ პასუხობს. როგორ განმიმარტავთ? Რა ვიცი, გააჩნია ახლა ადამიანს რა პრობლემები აქვს, შვილებს რა პრობლემები აქვს, რატო არ უგვარდება ეს პრობლემა. ესე ზოგადად ძალიან ძნელია, მაგრამ ახლა ადამიანი რაღაცაზე რო ლოცულობს, აი ქრისტიანული ლოცვა როგორ არის, რომ არა ის, რაც მე მინდა, არამედ ის, რაც უფალს უნდა. ჩვენ ხო არ ვიცით იმ კონკრეტულ შემთხვევაში, დავუშვათ იმ შვილისთვის რა არის უკეთესი. შეიძლება ერთ შეხედვით რაღაცა ცუდი ჩანდეს, მაგრამ სულიერად რო შეხედავ, შეიძლება უკეთესიც იყოს. ახლა ამის, როგორ რა ვთქვა, იმ მდგომარეობაში რო ხარ, ესე იგი მშობლის თვალით რო უყურებ, შეიძლება ძალიან ძნელია, ძალიან მწუხარ და რაღაცა ნერვიულობ ამაზე ვცდილობ, მაგრამ აი სიტყვაზე ვთქვათ, ახლა შეიძლება შვილს რაღაცა დაავადება აქვს, რაღაცა ხორციელი ჭირი აქვს, რაღაც დაავადება, ხო? ან რაღაცა ნაკლი აქვს, ფიზიკური ნაკლი აქვს, ესე იგი, ხო, აი რაღაც. და იმის განკურნებაზე ლოცულობს მშობელი, კიდევაც რაღაც სამედიცინო კუთხით ჩარევი მიმდინარეობს. მაგრამ შეიძლება იმ კონკრეტული დაავადებით რამდენი ცოდისაგან იცავს უფალი ადამიანს. ხო, აი შეიძლება რაღაცა სხვა ცუდგზას დადგომოდა, დაუშვათ ის დაავადება რო არ ქონოდა. ეხა ადამიანი სრულიად ჯანმრთელი როა და დაუშვათ ლამაზად გამოიყურება და რაღაცა, შეიძლება რაღაც ათასგვარ ცოდვაში ჩავარდეს. სილამაზე კი არ არის ცოდვის წყარო, მაგრამ ჩვენი არასწორი მიდგომა ხომ ცოდვის წყარო და შეიძლება ამ შემთხვევაში რაღაცას არიდებს ღმერთი. ჩვენ არ ვიცით რა, მე იმის თქმა მინდა რომ რაც ხდება, ესე იგი, ჯერ ის, რომ 16 წელი ადამიანი ლოცულობს, ეს უკვე ნიშნავს, რომ უკვე სიკეთეა, ესე იგი. წმინდა იოანე ოქროპირე ამბობს, სულ ვარ შესრულდეს ის, რასაც ითხო. შენ რომ ლოცულობ, ანუ ღმერთს ესაუბრები, ეს უკვე სიკეთეა. შეიძლება 15 წლის წინ რომ შესრულებულიყო ეს, შეიძლება ამ ქალბატონს თუ, არ ვიცი, შეიძლება მამაკაცია, შეიძლება ის ერთი წელი ელოცა და მერე აღარ ელოცა. ესე განსაცდელი ადამიანს რაღაცნაირად ლოცვისკენ უბიძგებს, უფრო ღმერთთან დაახლოებისკენ უბიძგებს ზოგ შემთხვევაში. ზოგ შემთხვევაში პირიქით ადამიანი გაბოროტდება, მაგრამ ყველაფერი მაინც აი ჩვენ უნდა შეუდაროთ ხოლმე სახარებას. უფალი როგორ ლოცულობს? უფალო ამარიდევ ეს სასმისი გეციმანის ბაღში ასე ლოცულობს, რომ ჯვარცმარუა მოახლოებული. მაგრამ არა როგორც მე მნებავსო, არამედ როგორც შენ გნებავსო. აი თითოეული ჩვენთაგანის ლოცვა არა მარტო გარეგნულად, არამედ აი მთელი გულით უნდა გწამდეს, რომ ასე დამთავრდეს, რომ იყოს უფალო ნება შენ. მე კი მინდა, რომ ასე გაკეთდეს, მე ასე მგონია, მაგრამ რა ვიცი სინამდვილეში სწორი როგორ არის. მე უყურებ აი ამ მოკლევადიან პერიოდში, რომ ასე არის სწორი. მაგრამ საბოლოო ჯამში რა იქნება უკეთესი ჩემი სულისთვის, ეს მე არ ვიცი. ამიტომ აი ნახეთ ზიარების ლოცვებში როგორ ამბობთ: მაცხოვნე მე უფალო, ვითარცა გნებავს და ვითარცა უწყიო. ანუ როგორც შენ გნებავს, როგორც შენ იცი, ისე მაცხოვნე. ჯანმრთელობით იქნება თუ ავადმყოფობით იქნება, სიმდიდრით იქნება თუ სიღარიბით იქნება, მარტოობაში იქნება თუ ხალხთან ერთად იქნება, თუ მონასტერში იქნება თუ ოჯახში იქნება, ეს მე არ ვიცი რა არის ჩემთვის უკეთესი. ჩემი სული რა მდგომარეობაში უნდა იყოს, რომ გადარჩეს, ესე იგი. და თუ ამ კუთხით შევხედავთ, მაშინ უფრო გაუადვილდება ადამიანს რა. თუ იმ კუთხით შევხედავთ, რომ ხორციელად აი ეს მოსაგვარებელია თუ ის მოსაგვარებელია, შეიძლება ვილოცოთ, ვილოცოთ და არ გამოვიდეს, იმიტომ რომ ღმერთი არ თვლიდეს იმას საჭიროდ. აი ზოგადად ეს შეიძლება ვთქვათ, ახლა დანარჩენი კონკრეტულად არაფერი არ არის აქ ნათქვამი. შემდეგი: როგორ უნდა დავირქვათ წმინდანის სახელი და აუცილებელია თუ არა და რატო ზიარებისთვისო, რას ნიშნავს? შემდეგ: ამ წმინდანის მიბაძვა როგორ უნდა იყოს ბავშვისთვის ახსნილი ეს ყველაფერი, რომ იყოს რეალური და
Șișis gareșe mi-ați odat baustrom, stimuli i costa, motivația ți condes titonat, ragața ți mi-axios. Imis magiuratrom amas, esuknes imasis da șiși, ta gakcevi suruli gava carțlot. Ho, eșe kit home mașina ți da ehrat, sa ta verga uike, magra, zogada tvitku eha, sa helis darkme asta da ca ușire vitro. Adamias, hatka inițit cu el amro, amatuim, mi dani sahel sarkme. Ai magaltat, mi-a Nicolozi Sahel Sarkmeven. Imi si me da troi, et mi-a Nicoloz Sasoe, tu mi-a digo cru, și în dai pare, și în Sahel Zvarkmeta, și în dai pare, și în nișul. Da, și și acara pe șua și era. Magaltat, ai mi-a ghiu, mi-a Nicolozi Sahel Stu da Varkmet. Unda Adamian ma tau ișul, tau kitros, mi-a Nicolozi Stuore, ba uks nas rogor Stuore, da. Ai ăla zău prometat snobili magaliti rațarisro, iz parula tehmareboda adamianis. Și el a fost, ce înșel să cauți surulilor, mi-i bază să se ghi, tau iz parul țmindas. Și el a fost, țminda Gheorghi Saheli da Ercos. Ac, mai zău mai țimas, iau ne gaiestos haziro, țminda Gheorghi Ațames. Aram e dimas, ne gaiestos haziro, Hristos Gulistis, ma n-am de ni moit mine. Da? Fel mai filmă ce eleba ragața, gadat gas nabijiru, aia este motmena, istaulos, ragața e vis, dat moba istaulos, Hristos și coarul is gulistis. Toroși și eha tu, mi da Gheorghe Ațames, e gima sar nici nasu, ce în șul și eși indes roari că ehla mețra mi er dame martos. Ce eleba, da mi er moit minus, ai marhoași moit minus, ragața așe ce am o să amiti da ițcos. Și ele roet cu eha, ce în șul sro. Mi-a Gheorghe, mai sic de lichi moit mine, se ghi vorba de ameba moit mine. Și în mod idres, sotahani telefonis gareșe moit mine. Da, gamogioț, mi-a Gheorghe, mi bazu anul sulis cu ateba, erti icneva. Hristos gulistis, man ragața datmo, telisit oțule, și datmo, aia am ragața, sentis sau care ragața, sotahani datmo, da, e gamoroț, mi-a Gheorghe, mi bazu, da. Ehla, Adamian, vinu prouhars, tavis naeri tu, tavis agan gasfabul, tavis naeri prouhars, mzgausi, mzgausi, scan ministra, psoe grierari, hodașe naeri rogiquars, smina Gheorghic rodaina, hausenși, tu sebe, romaz bazo, vas upromete ce uharde, tam upromete ce ni paroeli ikne. Ahlahans garda mețoala șuili. Sul erti dre itsotskhra. Misi monatula saavadmqoposhi moxta. Mistvis ra sheizleba ro gavaketo. Nu, is faktiorat angelozia, utsodveli tsavida, moinatla da tsavida. Sheizleba mistvisats iseve ilotsos adamianma, rogorc sva mitsvalebulebistvis lotsulobs da amavedros imedianat unda iqos ro erti mfarveli, ase igi angelozi qavs. Ara pirdapiri gagebit ese igi mfarveli angelozi, magram is mati ojakhis shemtse ese igi romelic ilotsebs matvis. Imitom ro moinatla adamiani mtavari es ari kide zogi agvianebs. Zogi ar natlavs. Ai gamoides avatqopo dan mere ojakhshi moinatleba supra ikneba da as shemdeg. Bavshi ro daibadeba pirda saudelo kontaktshi pirdapir tseria ro ai me 40 dges kho unda moiqvanon ese igi ro bavshi monatlos. Magram manamde merve dges unda moiqvanon bavshi da unda tsaekitkhos sakhelis darkmevis sakheldebis lotsa eklesiurat ra eklesiuri tsesi tore vexa sheileba bavshi dabadebuli arai da manamde uke darkmeuli ak imas tinasar sakheli mara eklesiuri tsesi terkmeo merve dges da ik merve dges tses gangebashi tseria ro tu avadqopi iqos da bavshio me 40 dgemde agar unda daaqonos gdelmo Toreu misi Helidan moikitkhos am bavshis suls gmerti ai am gamis gardatsvalebis gam ragatsa ro mouvides magram am es ras nishnas mgdeli valdebulia auxnas ojakhs ro eseti mdgomareoba radgan aris kho jobia ro maleve moinatlo sheleba mero dgets ki arikos mosuli ai pirlive dgets rogorc natkvamia moinatlo saotqoposhi inkubatorshi tu rogorc aris ik moinatlos da გარდაცვალების შემთხვევაში მისი სული არის წმინდა და უბიწო ესე იგი და ასე მიდის ამ ქვეყნიდან. ხო და
ზოგჯერ მშობელი აგვიანებს, ესე იგი მე ამის თქმა მინდა და მშობლის დაუდევრობის გამო შვილი მოუნათლავი მიდის ამ ქვეყნიდან, ეს არის ძალიან დიდი ცოდვა, ესე იგი ამ მშობლისათვის და ამას სინანული ჭირდება. ახლა თქვენ ჯვარი გწერიათ, ახალგაზრდები ხართ, თქვენ ჯანმრთელი შვილები უნდა გააჩინოთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უნდა ოდნავ ჩვენში იყოს ეს ცნობა და კიდევ რა უნდა იყოს, კიდევ რა უნდა იცოდეს ახლა თითოეულმა ადამიანმა. შეიძლება იმ მომენტში მღდელი არ არის. მღდელი არ არის. აი რა უნდა გააკეთოს ერის ადამიანმა, რომ ახლა ნუ არც სასულიერო პირის ნაკლებობა არ არის, შეიძლება წინასწარ იცი, რომ ახლა მთელი ტექნიკა ისეა განვითარებული, რომ ავადმყოფი ბავშვი უნდა დაიბადოს, ხო უკვე იცი, ან წინასწარ რაღაც პრობლემით იბადება ბავშვი. შეიძლება სასულიერო პირს შეუთანხმდე, ისიც მოიწვიო იქ და დაიბადება თუ არა მოინათლოს და ყოფილა ესეთი შემთხვევები და მონათლულა და მაშინა გარდაცვლილა ბავშვი. ოღონდ ცოცხალი დაბადებულა, მონათლულა და გარდაცვლილა. და ამ დროს უნდა ესე იგი მშობელმა იყო ჩაღოს, ესე იგი და ეს წინაპირობა შექმნას, რომ დაიბადება თუ არა მონათლოს. მაგრამ თუ მოხდა მაინც ისე, რომ არ არის სასულიერო პირი, ერის კაცსაც შეუძლია, რომ ეს ნათლობა შეასრულოს. მცირე წესით, რა თქმა უნდა, იქ აიღებს წყალს და დაასხამს სამჯერ და იგივე ფორმულას წარმოთქვამს, რასაც სასულიერო პირი ნათლობის დროს. აი ნათელს იღებს, დავუშვათ სიტყვაზე, გიორგი. ნათელს იღებს მონახტისა გიორგი, სახელითა მამისათა, ამინ დაასხავს წყალს, და ძისათა, ამინ დაასხავს წყალს, და სულისა წმინდისათა, ამინ დაასხავს წყალს, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე, ამინ იტყვის. რომ გარდაიცვალოს ეს ბავშვი, ეს უკვე ნიშნავს, რომ ის მონათლული გარდაიცვალა. და თუ გადარჩა და ჯანმრთელია და გააგრძელა რა სიცოცხლე, სასულიერო პირი ჩაატარებს ნათლობას, ოღონ აი ამ მომენტს, ნათლობის დროს, აი ამ ფორმულას უკვე გამოტოვებს, აღარ იტყვის, იმიტომ რომ ეს უკვე შესრულებულია და მეორეჯერ ადამიანის ნათლის ღება აღარ შეიძლება. სხვა ყველა მსახურებას ჩაატარებს, მირონცხებას ჩაატარებს, ოღონ იმ ფორმულას გამოტოვებს, იმიტომ რომ ეს უკვე შესრულებულია. ესეთ უკიდურეს შემთხვევებში ხდება, რომ ესეთი რამეც არსებობს მოკლედ და ექიმებმაც იციან და ზოგჯერ მოხდა, რომ გაუკეთებიათ კიდეც. მაშინ უკვე ხდება ის, რომ ჩვენ აღარა გვაქვს მისი მოხსენიების უფლება. ახლა თუ იმას მეკითხები, რომ ის გაგცხონდება თუ არ ცხონდება, ჩვენ არ ვიცით. არ არის მაგაზე პასუხი ესეთი კონკრეტული, რომ ეს ასე იქნება და ეს ღმერთის მოწყალებას უნდა მიანდოს ადამიანი. ჩვენ არ ვიცით რა იქნება, როგორ იქნება. ღმერთის მაგივრად ჩვენ ვერ ვილაპარაკებთ. ქრისტიანობა გამოცხადებითი რელიგიაა, რაც ღმერთმა გამოგიცხადა, იმდენი ვიცით, ესე იგი. ხო და რაც არ ვიცით, იმაზე ვერ ვილაპარაკებთ. მაგრამ ჩვენ ვამბობთ, რომ ქრისტიანობა არის მაცხონებელი რელიგია. მაცხონებელია ეს სწავლება, ქრისტე მართლმადიდებლობა. და ვინც ამ მართლმადიდებლობის შესაბამისად ირწმუნებს და ასევე იცხოვრებს, მარტო ის კი არა, რაღაცა ირწმენა, საქციელში ვლინდება, არა, ცხოვრების წესში ვლინდება. მარტო მწამდეს და არაფერი არ გავაკეთო, ეგ რა რწმენა? სარწმუნოებაო, საქმეთა გარეშე მკვდარიაო. თუ საქმე არა აქვს იმ სარწმუნოებას, ის მკვდარია. ისე როგორც სხეულია სულის გარეშე მკვდარი, ასევე რწმენა საქმის გარეშე არის მკვდარი. მაგრამ სხვა შემთხვევაში, ახლა ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ეს ან წარწმდა, ან გადარჩა, ან არ ვიცით. როცა ვამბობთ, რომ ქრისტემ ჩვენი ცოდვები იტვირთა და პირადად ჩემი ყველა ცოდვა, რას ნიშნავს, რომ განმიმარტოთ? ეს იმას ნიშნავს, რომ აი ძალიან ესეთი უბრალო მაგალითი რომ მოვიყვანოთ რა. სამოთხის კარი დაიხურა ჩვენი ცოდების გამო, ჩვენ გამოძევებული ვართ სამოთხიდან და კარი დაიხურა. ჩვენ ამ კარის გახსნა აღარ შეგვეძლო. იქ ღმერთმა დააყენა ქერუბიმი ბრუნავი მახვილით ხელში. იმ ქერუბიმს იქიდან ვერავინ ვერ გადაწ იცავდა ამ სამოთხის შესასვლელს მოკლედ, რომ ადამიანს აღარ შეძლებოდა შესულიყო სამოთხეში და სიცოცხლის ხისგან ეჭამა და მარადიულად ცოდვის მდგომარეობაში უკვდავი დარჩენილიყო.
Da, amoi dros mas ეჭირა ხელში ბრუნავი მახვილი იქცევის ასე ეწოდება. ხო, ეს რას ნიშნავს? Ამ ქერუბიმის გადაწევა მხოლოდ ღმერთ შეუძლია. Და სწორედ ამიტომაც ღმერთი განკაცდა, რომ სამოთხის კარი გაეხსნა, სასუფეველის კარი გაეხსნა, თორე სამოთხე თავდაპირველად იყო დედამიწაზე, ესე იგი. Მაგრამ წარღვნის წყლებმა მისი ადგილმდებარეობა უკვე დავიწყებას მისცა. აღარ ზუსტად ახლა ვერ ამბობენ სად არის, დაახლოებით კი ამბობენ. მაგრამ გახსნა სასუფეველის კარი ქრისტეს ჯვარცმა. Და ესე იგი, რაც ჩვენთვის იყო მიზნილი, ის ქრისტემ თავის თავზე აიღო. Და როგორც წინასწარმეტყველი ისაია ამბობს, წყლულებითა მისითა ჩვენ განვიკურნენით, მან ჩვენი წყლულები იტვირთა და მისი წყლულებით ჩვენ განვიკურნენით. Ოღონ განვიკურნა რა, ჩვენი ბუნება იქნა გამოხსნილი, ესე იგი. Ადამიანს აქვს ბუნება და თითოეული ჩვენთაგანი ცალკეული ინდივიდია, პიროვნებაა ცალკეულია რა. ჩვენი ბუნება არის გამოხსნილი. Ანუ კარი გაიხსნა, მაგრამ იქ შესვლა უკვე ადამიანმა თვითონ უნდა, თვითონმა პიროვნებამ თვითონ უნდა მოიწადინოს, ესე იგი. აი ამაშია საქმე. ამას ჭირდება უკვე მოღვაწეობა. ეს იმას კი არნიშნავს, რომ აი ღმერთმა უკვე ყველა გამოგიხსნა და ჩვენ ახლა გულხელ დაკრეფილი ვიყოთ, როდის გარდავიცვლებით და ავტომატურად ცხონდებით. ესე არ იქნება. Მაგრამ ქრისტეს ჯვარცმამდე რაც არ უნდა მოგვენდომებინა, ესე იგი, და რამდენი დიდი წმინდანები იყვნენ ძველი აღთქმის მართალნი, ესე იგი აბრაამი, მოსე წინასწარმეტყველი, ნოე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Მაგრამ ვერც ერთი მათგანი, თუნდაც თავისი წმინდა ცხოვრები და მართალი ცხოვრებით სასუფეველს ვერ დაიმკვიდრებდა ქრისტეს ჯვარცმა რომ არ მოხვდარიყო. Მაგრამ რომ მოხვდა ქრისტეს ჯვარცმა, ეგ იმას არნიშნავს, რომ ჩვენ ავტომატურად ყველანი გადავრჩები და ცხონდებით. თითოეულ ადამიანს აქვს თავისი არჩევანი. აი ამ არჩევანს ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება, ესე იგი, ას არჩევანი საისწავლა და მე ხშირად ვიხსენებ ხოლმე თეოდორ დოსტოევსკის სიტყვებს, ესე იგი, სამყაროშიო სატანო ეშმაკს ებრძვისო და ამ ბრძოლის ხაზი გადის ადამიანის გულზე. ვის გაამარჯვებინებს შიგნით ადამიანი? აი ორი აზრი მოგივიდა. ერთი გეუბნება, რომ ესე იგი შური იძიე. Მეორე აუცილებლად გეუბნება, რომ აპატია. აი შენ რომ ეს დაუჯერებ ეგარი. ერთი გეუბნება, რომ დაეხმარე, მეორე გეუბნება, რომ შენთვის დაიტოვე. ერთი გეუბნება, რომ წადი გაერთე. მეორე გეუბნება, რომ ეგ არ არის, ეგ ცოდვიანი გართობაა, გეუბნება, არ შეიძლება, შენ სულს დააზიანებს, დააბინძურებს. ოღონდ ერთი ხმამაღლა გეუბნება და მეორე ჩუმად. ხმამაღლა რომელი გეუბნება? თქვენი აზრი. რომელი? ო, აი გეუბნება გართობაზე, რომ წადიო ხმამაღლა გეუბნება და ბევრჯერ გეუბნება. Და უფალი სიმშვიდით მოგიწოდეს გულის სიღრმეში, შენ ხვდები, რომ იქ არ არის სწორი წასვლა. აი უფალი ჩუმად გეუბნება, არ გაძალებს. გინდა თუ არა დარჩიო, არ გაძალებს. მაგრამ ვერც იმას ვერ იტყვი, რომ მე არ ვიცოდი, რომ იქ წასვლა ცოდვა იყო. იმიტომ რომ გულის სიღრმეში შენ გითხრეს უკვე. რომ ეს არ იყოს სწორი. შეიძლება შურისაძიებლად მიდიხარ, მაგრამ გულის სიღრმეში ხვდები და ეს ჩვენ კი არა ხვდებით, არამედ ის გვეუბნება ძალიან ფაქიზად, ჩუმად, რომ მიდიხარ, შური უნდა იძიო, მაგრამ იცი, რომ აქ რაღაცამ გითხრა, რომ არ არის ეგ კარგი საქციელი, მოითმინე, გაჩერდი. იცი, რომ დავშა თუ ნაადგედა, რაღაცას შეურაცხყოფა მიაღწია, შეიგინო თუ ცუდი სიტყვა თქვა და უკვე თქმის დროს იცი, რომ არასწორად აკეთებ, იმიტომ რომ გითხრეს. Შენ თვითონ კი არიც, ადამიანმა თვითონ არაფერი არიც, ესე იგი, ჩვენი აზრების წყარო ორია, ან ღმერთისგან მოდის, ან ეშმაკისგან მოდის. ჩვენი რა არის, ჩვენი მოღვაწეობის, ჩვენი ასპარეზი რა არის? არჩევანი. შენ რას გააკეთებ? რისი ჭურჭელი იქნები, სულიწმინდის ჭურჭელი იქნები თუ საეშმაკო სულის? ვის ხელში იქნები იარაღი? ღვთის ხელში იქნები თუ ეშმაკის ხელში იქნები იარაღი? ვის საქმეს გააკეთებ? აი დღეს ახლა რამდენი ადამიანია გონიერი, ესე იგი, გონება გახსნილი, გონება მახვილი და ეშმაკის სამსახურში დგას. მაგრამ რომ გადაწყვიტოს, რომ მოდი ავანებებ ამ ყველაფერს და ღვთის სამსახურში ჩავდგებ, რამდენ კეთილ საქმეს გააკეთებთ? არა, სამწუხაროდ ახლა არ აკეთებენ ისინი კეთილ საქმეს.
ასე რომ აი ღმერთმა ჩვენი ბუნება გამოიხსნა, მაგრამ ჩვენ პირადად უნდა ვიღვაწოთ, რომ ასე იგი ღმერთს ერთგულება დავივცოთ, ესე იგი ღვთის ერთგულება ვაჩვენოთ ჩვენი საქმეებით. ჩვენი საქმეებით კი არა ცხონდებით, მაგრამ ჩვენი კეთილი საქმეებით ჩვენ ვაჩვენებთ ღმერთს, რომ შენთან ერთად გვინდა. Da, მაცხოვნებელი არის ქრისტე. Ჩვენ არა ვართ ჩვენი თავის მაცხოვნებელი, როგორ კარგათაც არ უნდა მოიქცეთ, ესე იგი. Აი მაგალითისთვის, თუ არ ავწდები წმინდა მარკოს განშორებული, ან ანტონი დიდი არ მოხსოს, სად მოხს დაკითხული, აი ეს კეთილ საქმეებზე ლაპარაკობს, თუ არ ავწდები ის მარკოს განშორებულია, მარკოს მოსაგრე. Ამბობს ასეთ რამეს, რომ აი ხა საპატიმროში რო ადამიანი მოხდება, როგორ კარგათაც არ უნდა მოიქცეს, თავისი კარგი საქციელით ის გათავისუფლებას ვერ დაიმსახურებს. Რო აი კარგად მოიქცეთ და ეხლა გამათავშეთ, 7 წელი აქვს მისული სიტყვას. Კარგად მოიქცეთ და ეხლა გამათავისუფლეთ, ხო ვერ იტყვის, ამის პრეტენზია ხო ვერ ექნება. შეიძლება მან თავისი კარგი საქციელით დაიმსახუროს კეთილი განწყობა ამ ზედამხედველის. Მაგრამ მან უნდა გადაწყვიტოს ის გათავისუფლებს თუ არა. Mai ეს ვერ მოითხოვს კარგი საქციელის გამო, რომ მე გამათავისუფლეთ. Აი ხო კარგად ვიქცევი ეს ერთი წელიო და გამიშვით. ხო ვერ ეტყვის. აქაც ესე არის. Ჩვენ კი ღმერთს ვაჩვენებთ, რომ მისი ერთგულება გვინდა. Მაგრამ ვერ ვიტყვით, რომ აი ღმერთო ხო კარგად მოვიქეცი და ეხლა ამიტომ შენ უნდა მაცხოვნო. Არამედ ისევ თავი უნდა ჩაღუნო და თქვა, რომ შემიწყალე უფალო, მაპატიო ჩემი ცოდვები და მაცხოვნე, ესე იგი შევევედროთ და არა მოვიწყოთ, ესე იგი. აი ამაშია საქმე, ეს არის განსხვავება. არ ვარ საქართველოში. ბავშვი უნდა მომენათლა მეგობრის და შესაძლებელია გაქრისტიანდეს. ორი ნათლია უნდა ყოფილიყავით, ერთ საქართველოშია და ჩემი სახელის ჩაწერა რომ მოხდეს. ჯვარი რომ მიუტანოს ჩემმა ძმამ და პირსახოცი და ჩემს მაგივრად იყოს იქ და თუ შეიძლება. Რა უნდა გავაკეთო საქართველოში დაბრუნებისას? Ну, ზოგადად ეხლა მე მაინც და მაინც არა ვარ, მე ვინა ვარ, მაგრამ მე არა ვარ იმის მომხრე, რომ ერთი საქართველოში იყოს, მეორე ამერიკაში თუ გერმანიაში და ნათლიად ეს მოიხსენონ და ჩაწერონ. Მაგრამ თუ ისეთი შემთხვევაა, რომ იმ მომენტშია უბრალოდ იქ და მერე უნდა ჩამოვიდეს და აქ იცხოვროს ნათლიამ და ნათლულთან უშუალო კავშირი და ურთიერთობა ჰქონდეს, მაშინ შეიძლება ხდება მოკლედ ესეთი რამე, რომ ჩააწერინე, მარტო იქ ჩაწერა კი არ არის, თვითონ ნათლობის დროს ლოცვაშიც მოიხსენიებენ ნათლიას. ახლა მისი ძმა იქ დადგება თუ არ დადგება, ამას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა, იქ ერთი ნათლია ხო არის და ამ უცხოეთში მყოფსაც მოიხსენებენ. და ის იმ შემთხვევაში იქნება ეს გამართლებული, თუ ეს ადამიანი აპირებს საქართველოში ჩამოსვლას და თავის ნათულთან ახლოს ყოფნას, რომ მიიყვანოს ტაძარში, აზიაროს, აი რა უნდა გააკეთოს, უნდა მას ასწავლოს ქრისტიანობა. ნათლია, აი ესე იგი ღმერთს პირდება, პირდაპირ აი ნათლობაში არის ეს მომენტი, რომ ღმერთს პირდება ამ ბავშვის მაგივრად, რომ მე განვეშორები ეშმაკს, ყოველ მის ცოდოს, ყოველ მის საქმეს და შეუდგები ქრისტეს, ანუ გავყვები ქრისტეს. და ეგ იმას ნიშნავს, რომ ღმერთს ესე იგი შეპირდა, რომ მე ვარ უფალო იმის გარანტი, რომ ეს ბავშვი იქნება ეკლესიურად მაცხოვრებელი, რომ რწმენით იცხოვრებს. მე ვარ ამის პასუხისგებელი. აი შობელის მიმართაც და უპირველეს ყოვლისა ღვთის მიმართ და ამ ბავშვის მიმართ. აი ეს არის, აი მაგრამ ჩვენ ზოგიერთი ნათლია, ესე იგი ისე მოდის და ისე მიდის, რომ ვერც კი ხვდება რა პასუხისგებლობის წინაშე დგას. და მე ყოველთვის აი ვცდილობ ხოლმე, რომ აუხსნა, რომ აი ამ პასუხისგებლობის წინაშე დგეხარ. მე რე შეასრულებს, არ შეასრულებს, მე ხარ კონტროლიორი ხო არა ვარ, სად უნდა გავყვე და თუ შეასრულებს ხო მისთვის კარგი და თავისი ნათლულისთვის, და თუ არ შეასრულებს ყოველ შემთხვევაში უნდა ეცადოს, თორე განუ ჩვენ ხა ყველას გვიჭირს ნათლულებზე ზრუნვა, ყველას გვიჭირს, მაგრამ ერთია რომ ცდილობ და გიჭირს და მეორეა რომ არ აცდილებ. აი ეს უცხოეთში მყოფი თუ აპირებს რომ ჩამოვიდეს და მე იზრუნოს თავის ნათლულზე, ძალიან კარგია. და თუ აპირებს რომ არ ჩამოვიდეს და ახლა 5 წელიწადში ერთხელ უნდა ჩამოვიდეს, მარტო მე ვფიქრობ რომ ჯობია საერთოდ ნათლიობისგან თავი შეიკავოს.
როგორ მოვიქცე, რომ ჩემი შვილების სული გადავარჩინო? მშობელმა ჯერ თავისი სული უნდა გადაარჩინოს, ესე იგი. თავისი სული უნდა გადაარჩინოს მშობელმა. მშობელი სანამ შვილს მიუთითებს რაიმეს, აი ჯერ თვითონ უნდა ცხოვრობდეს ისე, რომ პირველათო სასუფეველი ეძებეთო, უფალი გეუბნება, დანარჩენი ყოველივე მოგეცემა შენ. სხვის იმაზიარებელიო, თვითონ დარჩა უზიარებელიო. ზოგი შვილებს აძარებს, წადი ტაძარში, იარეთ, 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 მე არამცალია, ესე იგი. და შვილიც ხო ხედავს, რომ თუ დედას არასცალია, ესე იგი არ არის მნიშვნელოვანი საქმე ეს სულის გადარჩენა და მაშინ ჩვენ რაღაზე გვაძალებს, ეგრე არ არის. და თუ დაინახავდა, რომ აა დედა ნახე როგორ მონდომებულია, აი რატო იყო, რომ მოწამეების სისხლი როგორ მოქმედებდა მის გარშემო მყოფებზე. ვიღაცა მოწამეობრივად აღესრულებოდა, ურწმუნო ადამიანი ხედავდა, რომ აა ნახე ყველაზე ძვირფას ჩვენთვის ხო ეს სიცოცხლე, ამისი კითხვა არაფერი არ აქვს წამს და ნახე ამან ამ ძვირფას რაღაცაზეც კი უარი თქვა, წავიდა და ქრისტესთვის მოკვდა. და ამის გამო ერთი რო კვდებოდა, 10 და 100 და 1000 მოდიოდა რწმენაში მისი შემხედარით. ან ხო ეს საჯაროდ ხდებოდა, მოედნებზე ხდებოდა, კოლიზეუმში ხდებოდა. ეხა წარმოიდგინე რა, ადამიანი რომელიც ესე იგი გადის და ერთი სიცოცხლე აქვს ადამიანს და იმაზეც უარს ამბობს და ათასობით ხალხი უყურებს და რამდენის გულში ის ჩაეწოთებოდა ის მარცვალი რწმენისა. აქაც ესე, მშობელი თუ შვილს შეხედავდა, რომ ნახე დედას და მამას ხო ამდენი საქმე აქვთ, ამდენი რაღაცა მნიშვნელოვანი საქმე, მაგრამ უარი თქვეს და ადგნენ და წავიდნენ ტაძარში. ზოგს გონია, რომ დრო ტყუილა იკარგება ტაძარში მისვლით. ზოგს გონია, რომ ყველაზე მნიშვნელოვნად დახარჯული დრო ეს არის. ადგება და წავა ტაძარში. ისე არ გამოვა სახლიდან, რომ არ ილოცოს, სულ რომ ინგრეოდეს ყველაფერი, ისე ვამბობ ხე. ჯერ ილოცებს და მერე გადის. ისე არ დაიძინა, ხა წარმოიდგენ შვილი რო ხედავს, რომ დედა და მამა ძალიან დაღლილი მივიდნენ სახლში. და შვილი ხედავს, რომ ძალიან ეძინება, ესე იგი, მამას გადაღლილია, მაგრამ მაინც აიღო ლოცვების წიგნი, ილოცა, გაჭირვებით თუ ასე თუ ისე და მერე წავიდა, მერე დაიძინა. შვილი შეიძლება იქ თავისთვის თამაშობს, მაგრამ შვილი ამას ხედავს, აფიქსირებს, არ არსებობს ეს, რომ გამორჩეს. ხო და აი ესე უნდა გადაარჩინოს შობელმა თავისი შვილის სული. დაანახოს, ესე იგი, გმირობა, აი დაანახოს შემართება. ისე რომ თავისი შვილი სხვა დროს რომ მოვა დაღლილი, მამის მაგალითი გაახსენდეს და დედის მაგალითი გაახსენდეს. და თუ მას გაახსენდებოდა, რომ მამა მოვიდა სახლში, დაღლილი იყო და მოდი ეხლა წავალ დავიძინებო და წავა დაიძინებს, შვილიც ეგრე გააკეთებს, რომ გააკეთებს ეგრე. ამიტომ აი მაგალითი ძალიან დიდი ძალა აქვს. მარტო მშობლისა კი არა, მეგობრის მაგალითი დიდი ძალა აქვს. ვიღაცა აი მეზობლის მაგალითი დიდი ძალა აქვს. ასე რომ ადამიანი საკუთარ სულის გადარჩენაზე რომ აი ეს ვაშკაცურად და მხნედ ფიქრობს, არამარტო თავისი შვილის სულის გადარჩენას უწყობს ხელს, არამედ შეიძლება მეზობლის შვილის გადარჩენას უწყობს ხელს ამითი. იმიტომ რომ ის არის მაგალითი და ეს მაგალითი მოსწონთ ადამიანებს, აი ეს თავგანწირვა მოსწონთ. შეიძლება დაუშვათ ძალიან, ესე იგი, მშიერიც არის ადამიანი, მაგრამ რო იცის, რომ აი დაუშვათ წირვაზე არის წასასვლელი, მოითმენს და არაფერს არ შეჭამს, დაუშვათ მარხვა ძვირფასი კერძები გაჩნდა იქ უცბად, მაგრამ იტყვის, რომ ეს ჩემთვის არაფერი არ არის, არ მინდა ამის ჭამა, არ მინდა, რომ ამ რაღაცა ხორცის გამო ქრისტეს უღალატო, ესე იგი. ქრისტეს პარასკევს დღეს წყალიც კი არ დაალევინეს, ესე იგი. წყალი ითხოვა და ძმარი მიართვეს, ესე იგი. და ჩვენ, ესე იგი, წყლის დალევას კი არავინ არ გვიშლის, მაგრამ ეხა ხო რაღაცა, რაღაცა ხო არსებობს, ესე იგი, არა. ნამუსიც ხო კაი საქონელია, რო იტყვიან. იმას წყალი არ დაალევინეს და შენ ქრისტიანი ქვია, მისი მიმდევარი ქვია. და შენ, ესე იგი, ხაშლამა და ის უნდა ჭამო საცივი და რანაირად ახარ იმის მიმდევარი, რომელსაც წყალი არ დაალევინეს და შენ ასე გემრიელად იბურთები. ხო არ ახარ მისი მიმდევარი?
აი ამაშია და შვილი თუ ამას დაინახავს რომ მამა მარხვის დროს ზის და ქეიფობს და ყველა არაფერს არ იკლებს და დედა როგორ უნდა იზრუნოს თავის შვილების სულის გადარჩენაზე, ესე იგი წადი შვილო ტაძარში კარგია ეტყვი და თუ კარგია შენ წადი ჯერ პირველიო, ხო ეგრე? იმიტომ რომ შვილისთვის მშობელი არის ყველაზე დიდი მისაბაძი. Და ამას გარდა უნდა ასწავლოს კიდეც შვილს. Უნდა სიტყვითაც ასწავლოს, მარა ჯერ საქმით. Ჯერ ის საქმე თუ არ უძღვის წინ, სიტყვას დიდი მნიშვნელობა აღარ აქვს ხოლმე. Კარგი, მოდი დღეისთვის ასე დავამთავროთ. Დანარჩენ შეკითხვებს მერე უპასუხოთ.